ახმეტის პოლიციის თანამშრომლებმა კოალიცია ქართული ოცნების ახმეტის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატის ზურაბ, ზვიადაურის, ძმის, სპარტაკ, ზვიადაურის, მანქანა, ევაკუატორით, საჯარიმო, ავტოსადგომზე გადაიყვანეს. ქართული ოცნების ახმეტის შტაბის წევრს ზურაბ, ოდილაურს, რომელიც საჭესთან იჯდა, ავტომობილი დაუმორჩილებლობის მოტივით ჩამოართვეს. ოდილაური მომხდარს ზეწოლა დაფასებს, ახმეტის პოლიციაში კი კომენტარს არ აკეთებენ. უკან მოძებდა პატრული, ამოწმებდა თუ რას დაარღვევდა, არ დაარღვევა, ციმციმას ჩართავდა, რემენი ეკეთა თუ არა, ეს გადამოწოს და სამწუხაროდ ეს რო აღმოჩნდა, რემენიც ეკეთა და ციმციმა ჩართო, შემდეგ მოატრიალეს, მაგრამ წავიდნენ დაწერეს, რომ არ დამორჩილება. აი ეს არის ამათი კანონ დარღვევა. ეს არის უშიშროების დონეზე კარგად დაგეგმილი და გათვლილი ნაბიჯები, რომლებითაცაც ცდილობენ, რომ ადამიანები დაუპირისპირონ ერთმანეთს. ჩვენ არაფერი საპირისპირო ამ ადამიანებთან არ აქვს.